გამარჯობა მეგობრებო, გამიწერებო კარგი. გამარჯობათ მეგობრებო, კიდე ერთი ზღაპარი მოყვეთა. ვიდეობის გადაღებაში მიგვეხმარება, ზღაპრებზე საერთოდ. აი ტყეში მოდივართ რაღაცები. ჩვენი პარტნიორი კომპანიები არიან. Happy Dog-ი, USA და Ford-ი, რომლებიც მანქანებს ხიდს. Moglet. Ერთი ზღაპარი მოუყვეთ ბატონო დავით. Ერთ სოვდაგარზე. Იყო და არა იყო, რა იყო ერთი სოვდაგარი. სოვდაგარი იცი ვინ არის? სოვდაგარი არის ვაჭარი. Მოკლედ ამ ვაჭარმა უცხო ქვეყნებში იყო რაღაცა საქონელი იყიდა რა და ადრე ჯორაქლები დაქონდათ ხოლმე საქონელი. მანქანები არ იყო ძველი დროა. გზად მოდიოდნენ, სოფელი დაინახა და სოფელში აღარ შევიდა რა. იქვე სოფლის განაპირა ამ თავის ჯორაქლემ ჩამოხსნა ეს რაღაცეები, ხურჯინები, ეს თავისი დაასვენა ცხოველები, თვითონაც იქ ბოთავსდნენ და ბიჭი ყავდა რა ეს დამხმარე. იმას უთხრა სოფელში წადი იქნებო, რამე საჭმელი ამოიტანო, ვივახშმო და დავიძინოთო. ჩავიდა, ნუ რა, ვერან ვერანახა რა სოფელში და ერთი გაჭირებული ქალი ნახა და იმას უთხრა ეს ესე საჭმელს ვეძებო და ამ ქალმა უთხრა, რომ კვერცხი მაქო რა. ერთი აბაზის კვერცხი მინდაო ამან ბიჭმა. მოუხარში ერთი აბაზის კვერცხი გაატანა. ამბის სამფული არა ქონდა უთხრა იქიდანო. დილი თავიყრებითო, სოფელზე გამოვიდო და იმ შემოგაწვითო რა შენ ფულსო. იმ ერთ აბაზო. აბაზი არის 20 თეთრი. 20 თეთრი ერთი აბაზი. Ну ძველად აბას ეძახდნენ ხოლმე. ხუთეთ შაურიანს ეძახდნენ. ათლარიანს თუმნიანს. ხო და როიცოდეთ რა? მაგრამ სყიდონურობით დიდი იყო აბაზიანი. მოკლედ დილა გათენდა ეს ვაჭარი, ანუ იგივე სოვდაგარი. აიყარა თავის აკლებს რაღაცებს, ვირს აკიდეს თავისი საქონელი და წამოვიდნენ. წამოვიდნენ ამ სოფელს გასცენ და კაი ხანი იარეს და რომ მოსაღამოვდა ბიჭო, მოაგუნდა რომ ის თუმნიანი თორე აბაზიანი ქალის ხონდა მიმეცაო, დაავიწყდათ რა. ეხლა როგორია მოტრიალდი ერთი დღე ნავალი გაქვს უკარამე რუმე და ვეღარ. ეს ვაჭარი ძალიან დადარდიან და ეგეთი რამე არ მოსულა. ეხლა ფული ნაღდი არ უჭირდა, გოთვერანი კაცი არ იყო და აიღო ის აბაზიანი და თქვა რომ მოდიო მაგ ქალის სახელზე ვივაჭრებო, ჩემ ფულს არ შეურეო რა. რასაც ეს აბაზი მოიგებსო მაგ ქალის სახელზე მექნება და მაგ სოფელში მოხვდები როცა ექნება და შევაწვდი. მოკლედ ხუთი წელი ვერ მოხვდა იმ სოფელში. ეს კაცი დადის ვაჭრობს და ამ აბაზიანთანაც ვაჭრობს. მოკლედ ეს აბაზიანი რვა თუმანი გახდა რა. რვა თუმანი უკვე ბევრია. ხო და მოხვდა ამ სოფელში ხუთი წლის შემდეგ და ამბიც უთხრა წადი, აბა ის ქალი მოძებნეო, ისე ცოცხალია, მკვდარი არა. მოკლედ მოძებნე ეს ქალი და უთხარი რომ შენთან საქმე მაქო და ამოიყვანეო შენთანო. ეს ქალი ამოუყვანა ამ ბიჭმა და ამ ვაჭარმა უთხრა, აიო დედიო, აბაზიანი რომ უნდა მომეცაო რა. დამავიწყდაო ეგრე ეგრე მთელი ამბავი დამემართაო და რვა თუმანი მოიგო მაგ ფულმაო და აჰაო რა, არალი იყო შენზე, შენ სახელზე ვივაჭრე. ამ ქალმა ეს რვა თუმანი გამოართვა, ჯიბეში ჩაიდო და უთხრა რომ ეგრე არ არისო, იცი რას გეტყვიო? შენ აი ფული რო არ მომეციო, მე იმ კვერცხებსო დავდებდიო, გამოვაჩეკინებდიო წიწილებსო. წიწილებიდანო ამდენი ვარია გამოვიდო და ამდენი მამალიო. მოკლედ დავადებინებდი კვერცხებსო და მოკლედ დაუანგარიშე და 300 თუმანი გამოუყვანა. გააგიჟდა კაცო ეს ვაჭარი, ეუბნება აბაზი მოგიცია 80 თუმანს გაძლევ კაცო და მაგას მემართლებიო რომ ალალ მართლად მოგიქეცი. არ არ მართლად კი არა, ეხა წავალ და გიჩივლე. წავიდა და სასამართლოში არ უჩივ რატო. დაიბარეს ეხლა ბოქაულმა რა, ამოდიო სასამართლოში. ქრიო ხერსა და ობურ ქალსო ჩაგრა. ამ ქალმა უთხრა ესე ესე იყო. 300 თუმანსაც თხოვ. ის რვა თუმანი არაფერი რომ მომცავე, კიდე მოსაცემი აქვს და აუხსნა რატოც. ო მოსამართლე მოთხა, შენ საქმე კარგად ვერ არისო, ქალს ვატყუებო, როგორც ესა ლაპარაკობსო ნაღდიო ეკუთნისო.
Da, dar dian da, e sudagari, gai e gibatonul tău. Cam certa. O să mă rezut că sami sati maca de ură, gaul lui mi-a cum mai ce vechi tot ori, mi-a venit de echit la mine, ucurna bohtesc, ca nas. Ca uita, mit ca mod gara, nu era de eti bici modiu de patara. Ai datul cehe la bici modiu. E o altă șfilă, mă uită, echit la mine, doamne, mart, echit cu adamarigo. Am altă mami, eu am arătat că e martau, dar aia se este doamne martau, ra. Mă pune pe nucă, chatul eu s-a mers, tu m-am surat, că eram puli mișo, unii, hoțe, sunt sahe, bă, unde. Am bici mă uit că e cu ești moharșul lui Cotu. Sariu. Moharșul lui Gamu Matana. Mașin țadiu. Eti abazis moharșul lui Cotu e ideu. Oda. O să mă lăs miu, dar e dau de dau tare, e că nu gamu e cikebau, rameu. Mașin s-a mas tu masker, e ustat tu mas gaze. Tu ara perioada. Eti abazis cu ești ucide, e macas da miețiu. Eu tânăr este cu etchi, moza mar leu meva. Eu cu etchi ro dami deu, mocarșului cuarariu. Ai dau să tu, da gamu chico toragatsu. Am amt ca ho, mocarșului eu cu etchi. A câte nara pira gamu chico ba, cu da tu ar gamu chico ba, ragaz imasa șure bito, me dau bito. Ra cu etchi bunda șei la ge binau. E caliu, tu ta cuarat maram so. Da pic de es, moza mar le, da cu ia nicatzi eu. Am de ta gazut ca cine tu. Ara caru martali. Izrua tu manițartis, am voiaș da obunes. Ișauris, moharșul cu etchid, dar cea. Ca e ghebatonul David. Adamian, e moral, e chitară, e cor, iar nu e cu da. Rațar ghe cu trezime, să nu am da țaie potino. Ca mi ghesina. Dar dau una havi cu ori, iar nu e cu pine. Amiti dau un slut, e zhabari, elasa, melasa, ci cam mechidac elasa, camelsas, da gamgo nebelsați. Para ca mocțet, huela sau aibă măcută. Cargați-vă de vodă ce îmi dezgapram de.